უკვე მესამეთ ცენტრალურ საარჩევნო კომისიას შესაძლოა გიორგი კალანდარიშვილმა უხელმძღვანელოს. ის შესარჩევ კონკურსში მონაწილეობს. Ამ თანამდებობაზე მას მეორე ვადა ეწურება, თუმცა მისი თავმჯდომარეობა ორივეჯერ მხოლოდ 6 თვით გაგრძელდა. Სრული ვადით 5 წლით მისი დანიშვნა იმის გამო ვერ მოხერხდა, რომ პარლამენტში საკმარისი ხმები ვერ მოაგროვა. Ის პროგრესი, რომელიც ჩვენ ამ 1 წლის განმავლობაში დავდეთ, გახლავთ ზუსტად ის კარგი წინაპირობა, რის საფუძველზეც მე კვლავ გადავწყვიტე მონაწილეობა მივიღო კონკურსში. Არასამთავრობო ორგანიზაციებს, რომლებიც საარჩევნო საკითხებს იკვლევენ, აქვთ კითხვები კალანდარიშვილის კანდიდატის სანდაობაზე. Მან ოპოზიციის ხმები ვერ მიიღო და მხოლოდ ქართულ მაოცნებამ დაუჭირა მხარი. Სამოქალაქო სექტორი წუხს, რომ მართველმა პარტიამ არ გაიზიარა ევროპული რეკომენდაციები, მათ შორის შარლ მიშელის დოკუმენტის მთავარი რეკომენდაცია, რომ ცესკოს თავმჯდომარე დეპუტატების ხმების 2/3-ით დანიშნულიყო. Ამისთვის კი საჭირო იყო, რომ პარტიებს კანდიდატზე კონსენსუსი ჰქონოდათ. Ეს კონსენსუსი გიორგი კალანდარიშვილის შემთხვევაში არ ყოფილა შესაბამისად კითხვები მისი სანდოობისა და დამოუკიდებლობის შესახებ ჩნდება. Mă ცოდნება რომ აი 60-დან უნდა გავიდე ფაქტობრივად ყოველ 6 თვეში და თუ რაღაცა ისე ვერ გავაკეთე რომელსაც გულს მოვიგე მართველი პარტიის გულს ამ შემთხვევაში შეიძლება აღარ დავამტკიცონ ხელახლა 6 თვით. Ნახეთ რომ პროცედურები იქნა გამარტივებული და ნაცვლად 4 კენჭისყრისა შესაძლო ახლა 2 კენჭისყრით ცესკოს თავმჯდომარის არჩევა და ასევე ვერ ვიხილეთ პროცესი სადაც იქნებოდა მსჯელობა რომელი კანდიდატი იქნებოდა ყოველასთვის სასურველი. Კალანდარიშვილის გარდა ცესკოს თავმჯდომარეობაზე სხვა კანდიდატების ვინაობა განაცხადების მიღების დასრულებამდე ცნობილი არ იყო. Კომისიის ყოფილი თანამშრომლები და კანდიდატები ვარაუდობდნენ, რომ სხვა კანდიდატები ტექნიკური შინაარსის იქნებოდნენ, რომლებიც მხოლოდ კონკურენციის იმიტაციას შექმნიდნენ. Ამისი მიზანი კი საბოლოოდ გიორგი კალანდარიშვილის გამარჯვება იქნებოდა. Ეს საარჩევნო ადმინისტრაცია და ქართული ოცნება თითქმის ერთ შტაბს წარმოადგენს. Ისინი არიან ერთი სტრუქტურული ერთეული და ამ ყველაფრის გამართლებას და შეფუთვას ახდენს, რაზეც ჩვენ ვიცით და გასაჯაროდ და ფაქტები დამტკიცდა, ამის შეფუთვას და ასე ვთქვათ გალამაზებას ახდენს საარჩევნო ადმინისტრაცია. კალანდარიშვილი 6 თვითაა დანიშნული, ანუ ნებისმიერ დროს აქვს მასზე როგორც ზეწოლის, ასევე მისი მოხსნის შესაძლებლობა. უშუალოდ კალანდარიში თვითონაც საკმაოდ შეხმატყმილებულა და საკმაოდ კარგად ატარებს არჩევნებს ქართულ ოცნებასთან ერთად. Ხელისუფლება სრულად უგულებელ ყოფს ევროპულ სულისკვეთებას, რომ საკითხი თანამშრომლობით და თანხმობით გადაწყდეს და ყველა გზით ცდილობს მისთვის სასურველი კანდიდატის დანიშვნას ამ საკვანძო თანამდებობაზე. Ამბობენ ოპოზიციაში. Რატომ არ შეთანხმდა ოპოზიცია ცალკე კანდიდატურაზე ამ კითხვაზე საპასუხოდ კი პოლიტიკოსები ამბობენ, რომ პროცესი ფორმალური იქნებოდა, რადგან საბოლოო გადაწყვეტილების ბერკეტი მართველ პარტიას აქვს. Ra contextitsa da ravitarebat shekmna kartulma otsoma rodesats umravlesoba tsqvets da aranair diskussia armitis da mas aks berketi aseve rom droebi da erchios tavsdomare es itsvs sorod imas rom konkretot formaluri kandidatis tsardgena ar gadatsqita rogorts opozitsiam aseve arts kandidatma romelis sheileba qopilqo kandida aris ru am formalul protsesshi monatsileoba es konkursi tu arts erti normaluri kandidati aras avdaut unda shechirdes da akhlida unda gamotsqades normaluri მიუკერძოებელი კომისიით და პრეზიდენტმა უნდა წარუდგინოს პარლამენტს ადამიანი, ვისაც ნდობა ექნება და მიმართო ისევ სალომე ზურაბიშვილს, ნუ გაურბიხათ პასუხისგებლობას. მოიძებნა ძალიან ესეთი მარტივი შემოვლითი გზა, რომ ერთჯერ 5 წლით არჩევის მაგივრად, მოდი ავირჩიოთ 10ჯერ 6-6 თვით და მარტივად გავალთ ფონს. კალანდარიშვილის კანდიდატურა კითხვებს არაჩენს მხოლოდ ქართული ოცნებისთვის. Უმრავლესობას მის კვალიფიციურობასა და მისი ხელმძღვანელობით ჩატარებული არჩევნების სამართლიანობაში ეჭვი არ ეპარება. Არგუმენტად კი ქართულ ოცნებას მოჰყავს, რომ კალანდარიშვილის მეორე დარჩევის დროს მას უმრავლესობის გარდა მხარი ოპოზიციის ნაწილმაც დაუჭირა. მის მხარდამჭერებს შორის მაშინ პარტიები, მოქალაქეები და გირჩი იყვნენ. Tuti vinme თავიდან ქონდა გარკვეული სკეპტიციზმი, რა თქმა უნდა, თავის საქმეებით, მათ შორის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების ჩატარებით და მათ შორის შუალედური არჩევნების ჩატარებით, რომელიც სხვათა შორის სულად ელექტრონულად ჩატარდა, ფიქრობ, შეფასებები მისი საქმეების არის დადებითი. გიორგი კალანდარიშვილის ამ პოსტზე ყოფნას წინ უძღვის სუსის ყოფილი მაღალჩინოსნის სოსო გოგაშვილის მიერ გავრცელებული ფაილები, სადაც არჩევნების ტოტალურ გაყალბებაზეა ლაპარაკი, რაშიც თითქმის ყველა სახელმწიფო უწყებაა ჩართული. ამ ბრალდებებს გიორგი კალანდარიშვილმა სერიოზული უწოდა, თუმცა თქვა, რომ მტკიცებულებებია საჭირო და ასეთი შემთხვევები, რომც მომხდარიყო, ვერანაირ გავლენას ვერ მოახდენდა არჩევნების შედეგებზე.
Cesco თავმჯდომარეობის კანდიდატურებს პრეზიდენტის ადმინისტრაციაში სპეციალური კომისია გაესაუბრება. Შერჩეულ კანდიდატებს პრეზიდენტი პარლამენტს წარუდგენს. Სავარაუდოდ პარლამენტი Cesco-ს თავმჯდომარის ხმების 2/3-ით დამტკიცებას კვლავ ვერ შეძლებს, რადგან ქართულ ოცნებას ამდენი ხმა არ აქვს. Ასეთ შემთხვევაში მას განმეორებით კენჭისყრაზე მარტივი უმრავლესობით დამტკიცებენ, თუმცა ისევ მხოლოდ 6-თვის ვადით. Თუ ამ შემთხვევაშიც ვერ მოიპოვებს ის მხარდაჭერას, პრეზიდენტმა პარლამენტს ახალი კანდიდატურები უნდა წარუდგინოს. Gracias.